გამარჯობათ. მოდით დღეს ვნახოთ სიტუაცია მსგავსი კუთხით ის ადამიანები, ვინც ამ ვიდეოს ნახავენ, უბრალოდ რა ინფორმაციის მიღება არის თქვენთვის საჭირო. მოწონება, კომენტარი, გაზიარება არ დაკავწყათ ენერგობალანსირებისთვის, მათ ვისაც ჩემი არხი გამოწერილი არ აქვთ, გამოიწერეთ პირადისთვის, მე კავშირდებით Facebook-ს ან Instagram-ის გვერდზე. ინფორმაცია თქვენთვის. გახსოვდეს, რომ როგორც არ უნდა რთულ სიტუაციებში იმყოფებოდე, როგორც არ უნდა გარშემო გქონდეს პრობლემური მდგომარეობა ადამიანები შენ წინააღმდეგ, სიტუაციები შენ წინააღმდეგ, იყოს შენ ხარ პიროვნება, რომელიც ყველაფერს გაუმკლავდება, შენ ხარ ადამიანი, რომელსაც გაქვს პოტენციალი ნებისმიერი სახის სირთულეს ასე ვთქვათ, გადაუდგე წინ, უფრო მეტად წინ წაიწიო. შენივე ბრძოლის უნარიანობის ფონზე მოახდენ საკუთარი თავის გაკლევას. გახსოვდეს უბრალოდ, რომ შენ ხარ უფრო ძლიერი, ვიდრე გგონია. საკუთარი თავის უფრო მეტი რწმენა გქონდეს და ყველაფერი გამოგივა. ეს დაიმახსოვრე.